ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი სენაკის სამხედრო ბაზაში იმყოფება. სამეგრელოს რეგიონს არქივის ახალი შენობა ექნება. Radio 10-ის საინფორმაციო სამსახური აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას ახალ ამბებს თია შონია გაგაცნობთ. Დღეს ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალსოფელში 42 დევნილი ოჯახის საცხოვრებელი ფართის მფლობელი გახდა. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა, განსახლებით ტოლუთა მისმა სოზარ სუბარმა, სამეგრელოს ზემოსვანეთის გუბერნატორმა ლევან შონიამ, ტოლუთა დანის საბჭოს სამხრეთ კავკასიის წარმომადგენლობის დირექტორმა და ასევე ედიშერ თოლორაიამ დევნილ ოჯახებს ბინის გასაღებები გადასცეს და ახალ მოსახლეობაც მიულოცეს. საცხოვრებელი ფართის მიღების მოთხოვნით განაცხადი 141-მა დევნილმა ოჯახმა შეავსო. თანამედროვე სტანდარტების შენობის თითოეულ ბინაში დამონტაჟდა წყლის ელექტროგამაცხელებელი და გაზის გამათბობელი, ეზოში კი მოეწყო სათამაშო მოედანი ბავშვებისთვის. ახალ ბინებში გადასულ ყველა დევნილ ოჯახს მათი სურვილის შესაბამისად გადაეცათ საბრუნავი კაპიტალი ან ხელშესაწყობი დანადგარი მცირე ბიზნესისთვის. ცე ჰეპატიტის ბრძოლის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ზუგდიდში მრგვალი მაგი და ცოტა ცე გაიმართა. შეხვედრა საზოგადოებრივი ორგანიზაციის ქსენონის ორგანიზებით სამხარო ადმინისტრაციის შენობაში გაიმართა, მას ადგილობრივი თვითმმართველობის და მედიის წარმომადგენლები დაესწრნენ. შეხვედრაზე სახელმწიფოს მიერ ცე ჰეპატიტის წინააღმდეგ გადადგმული ქმედითი ნაბიჯები იხილებოდა. ქსენონის ხელმძღვანელის ნინო ჯანაშიას თქმით, იგი პოზიტიურად აფასებს იმ ქმედით ნაბიჯებს, რასაც სახელმწიფო ატარებს ცე ჰეპატიტის ეს ელიმინაციის კუთხით. მთელი მსოფლიო დიდი გულისყურით შემოყურებს, თუ როგორ განვითარდა მოვლენები და მოახერხებს თუ არა საქართველოს ჰეპატიტის სრულ ელიმინაციას, აცხადებს ნინო ჯანაშია. გარდა ამისა, შეხვედრაზე ადგილობრივი მედიის წარმომადგენლებს ასოციაცია ქსენონთან თანამშრომლობისა და საადვოკაციო საქმიანობაში აქტიური ჩართულობისთვის სპეციალური საჩუქრები და მადლობის სიგელები გადაეცათ. დღეს თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი სენაკის სამხედრო ბაზას ესტუმრა ის აგვისტოს ომში და ავღანეთის სამშვიდობო მისიაში დაღუპული ქართველი სამხედროების მშობლებს შეხვდა. ასევე მეორე ქვეითი ბრიგადის ჯარისკაცების საცხოვრებელ პირობებს გაეცნობა და სროლის თეორიულ სწავლებასაც დაესწრო. ერთი კვირის განმავლობაში მინისტრი ხიდაშელი მედიასთან ერთად დასავლეთ საქართველოს ყველა სამხედრო ბაზას ეწოვა, უწყების პირველი პირი ბაზაზე მედიის წარმომადგენლებთან ერთად იცხოვრებს. სამეგრელოს რეგიონს არქივის ახალი შენობა ექნება. ეს შენობაში მიმდინარე სარემონტო სამუშაოები იუსტიციის მინისტრმა თია წულუკიანმა სულ რამდენიმე წუთის წინ დაათვალიერა. სრული რეაბილიტაცია უტარდება შენობას, ახალ ნაგებობას მეორე და მესამე სართულზე არსებული ხიდები დაუკავშირდება, საცავები კი, რომელთა საერთო ფართი 1112 კვადრატული მეტრი იქნება, თანამედროვე სტანდარტებით მოეწყობა აღიჭურება კონდიცირების, ვენტილაციის და ხანძარსაწინამდეგო სისტემებით. სამეგრელოს რეგიონის რაიონების ზუგდიდის, აბაშის, მარტვილის, სენაკის, ჩხოროწყუს, წალენჯიხის და ხობის არქივების დოკუმენტები სულ 371218 საქმე საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად იქნება დაცული. ნაციონალური მოძრაობა ჯანდაცვის სამინისტროს აკრიტიკებს. ზურაბ ჭიაბერაშვილის თქმით, სერგენკოს უწყებამ სოციალურად დაუცველთა რაოდენობა 128000 ადამიანი შეამცირა. შემწეობა მოიხსნა 30000 პენსიონერს, რომლებიც ჭიაბერაშვილის მტკიცებით უკიდურეს სიღარიბეში ცხოვრობენ. ნაციონალური მოძრაობის წევრები ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებულ სოციალურად დაუცველთა აღწერის ახალ მეთოდოლოგიას აკრიტიკებენ. ოპოზიცია ამბობს, რომ გასულ წლებთან შედარებით დაუცველ მოსახლეობაზე მთავრობა 4 მილიონით ნაკლებს ხარჯავს წლის განმავლობაში. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე გერმანიიდან საქართველოში მობრუნდა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის თვითფრინავი აეროპორტში ცოტა ხნის წინ დაეშვა. პატრიარქს აეროპორტში სასულიერო პირები და მონაზვნები დახვდნენ. სრულიად საქართველოს პატრიარქი გერმანიაში სამკურნალოდ 14 ივლისს გაემგზავრა. სპორტის სასახლეში საქართველოსა და ბოსნია ჰერცეგოვინას ვარსკვლავად ბურთელთა შეხვედრა გაიმართა. საქართველოს ნაკრები ბოსნია ჰერცეგოვინას ნაკრებმა 81-74 დაამარცხა. ბოსნია ჰერცეგოვინას ნაკრები ტურნირის ერთ-ერთ ფავორიტად მიიჩნევა. უნდა აღინიშნოს, რომ ქართველმა კალათბურთელებმა მატჩი მეტოქეს თანაბარ ბრძოლაში ჩაატარეს. მიუხედავად ამისა, რომ ეს ახალგაზრდული ჩემპიონატია, სპორტის სასახლეში მრავალრიცხოვანი მაყურებელია საგულშემატკივრად მისული. ახალი ამბები რადიო 10-ის პირდაპირ ეთერში თია შონიამ გაგაცანით დროებით.